ჩვენმა გაქვთ ბლოგერებს ულიფოდ სიარულიო და მე მაინტერესებს მართლა ჩვენშია პრობლემა? ანუ მარტო ჩვენ დავდივართ ულიფოდ, თუ თქვენც ხართ ხოლმე გოგოებო, ასე რომ დადიხართ ულიფოდ, განსაკუთრებით ვისაც გაძლევთ მაგალითად მკერდი მაგის საშუალებას, რომ იაროთ ულიფოდ. რა გასატეხია ამაზე საუბარი და არის სხვადასხვა ნაირი მკერდის ფორმები, ზომები, თავები და ასე შემდეგ, ხო? მე მაგალითად ჩემი მკერდი მაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიარო ტოპით ულიფოდ. ძალიან მომწონს, ძალიან კომფორტულად გრძნობ, ძალიან კომფორტულად გრძნობ თავს. ვფიქრობ, რომ გამაღიზიანებლად არ დავდივარ, უბრალოდ ლამაზად ჩანს ეს ხო. მე ასე ვფიქრობ და ამიტომ დავდივარ ესე. მე რომ ხედავდი, რომ ეს არის ვულგარული, რა თქმა უნდა, არ ჩავიც, მეტყვი, საშინოთ არ მომწონს ვულგარულად ჩაცმა. მე მომწონს, როდესაც ლამაზად, საყვარლად და გემრიელად გაცე. აი მაგალითად, აი ეხლა ვფიქრობ, რომ მეცდეთ გავწიო, აი ეხლა მე ვფიქრობ, რომ ლამაზად, საყვარლად და ესე გემრიელად მაძიე და ეს არ არის ეხლა ვულგარული, საერთოდ არ არის ეს ვულგარული. ეს არის უბრალოდ ლამაზი და საყვარელი. მე ამაში პრობლემას ვუკრედავ, თუმცა რა თქმა უნდა, ყველანაირი კატეგორიის ხალხი არის ჩემთან არხზე. სულ მაგას ვამბობ, რომ ანუ ბევრი ჰეითი მინახავს სხვასთან, უფრო მეტი ჰეითი მინახავს, კომენტარები მინახავს სხვებთან, აი ძალიან ისეთი, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ანუ ძალიან ლაითად არის ხოლმე, ესე აქვთ ხოლმე გათაკურები და განსაკუთრებით ჩემს თვალზე ხოლმე საუბარი, იცით რომ საითი ყურები და ნტრალივალი რაღაცა, მაგრამ ასეთ ადამიანებს ანუ ყურადღებას ვინ მიექცევს? მე მეტი საქმე და დარდი არ მაქვს ეხლა, რომ დავიწყო, ვაიმე ნერვიულობა, რომ ვაიმე მიწერო რაღაცა საითი ყურები თვალიელა, მაგრამ არ მაინტერესებს მე ჩემი თავი, იცით როგორ მიყვარს ესეთი ასევე ჩაცმას. ზუსტად ვიცი ზომიერების ფარგლებში სად, როგორ და რანაირად უნდა ჩავიცე. ზუსტად ვიცი. ზუსტად ვიცი და ეხა აქ არ გამომიხდეს ვინმე, რომ არაფერი არ. ზუსტად ვიცი სად, როგორ და რანაირად უნდა ჩავიცო. სადამდე არის ზღვარი და სადამდე არა. მე თბილისში ჩვეულებრივად გახდილ გოგოებს ვხედა, ოღონდ სერიოზულად. აი ჩვეულებრივად გახდილი გოგოები მოძრაობენ. მე იმასთან შედარებით მაცვია, კდემა ვარ. ფაქტობრივად, მაგრამ ვისაც როგორც გაუხარდება, ის იმ გოგოებს, ვისაც ლამის გახდილები დადიან, მე მაქვს საუბარი ისეთები, მაგალითად, აი ბოლომდე ამოხებულებიაც ვსვიათ. ხდებათ, ჩაიცვა, ღმერთმაში მოსწონს, ღმერთო, აი მის გულს უხარია, მის სულს უხარია, გარეთ რო გამოდის და ის აი ამ ჩაცმულობით თავს ხომ აი ძალიან თავდაჯერებულად და ძალიან კარგად გრძნობს, ღმერთმა შეარგოს, რაც უფრო მეტი ბევრი ქართველი ბედნიერი გვეყოლება საქართველოში და ჩვენს ქუჩებში ივლის, მაგას არაფერი არ ჯობია. აი მაშინ იქნება აქ სიკეთე, სიმშვიდე, სიყვარული, თორემ აი ეს ბოხმით რო უყურებთ ერთმანეთს და ერთმანეთს რო ვლანძღავთ და რაღაცა დღეს რო პირში მეპირფერები და ხვალ რო უკასამარეს, მითხრი მან არაფერი არ გამოვა, არსად არაფერი არ გამოვა საქართველოში კი არა. ამიტომ თუ ვინმეს მოსწონს გახდილად სიარული, ხო? ნახევრად შიშველი სიარული, ღმერთმა შეარგოს და იაროს ისე როგორც თავის გულს და სულს უხარია. მე ვივლი ისე საყვარლად, როგორც საყვარლადაც მე მიყვარს ჩაცმა და ღმერთმა შემარგოს და აი სულ ბედნიერი ვიყო, სულ ჯანმრთელი ვიყო და ყველაზე ნაკლები პრობლემა ჩემი იყოს, აი მაგალითად თქვენ რო გონიათ რაღაც თამამად, მაგრამ თქვენ არა, ანუ იშვიათ, ანუ 1-2 ადამიანზე მაქვს საუბარი, თორე ჩემს ჩაცმულობაში განსაკუთრებით YouTube-ზე არავინ არ ერევა. მეგობრებო და უფრო რაღაცა მარტივად შეხედეთ ცხოვრებას, რაღაცა უფრო კეთილები იყავით, უფრო სხვანაირები იყავით. რა საჭირო არის აი ეს, რომ ვაიმე ბლოგერი მე იყო, რა ბლოგერებმა ხალხო სერიოზულად გეუბნებით და თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ დღეს ყველა ასე დადის და ეს გასაკვირი არ არის. დღეს საერთოდ ტოპი, შორტი, რაღაცა ულიფოდ სიარული, ღია სარაფანჩიკები, რაღაცა ესეთ ლამაზი სექსუალური, ანუ ეს არ ტეხავს. ეს საერთოდ არ ტეხავს დღეს. რა დღეს აი ეს ტეხავს თქვენ, ანუ როგორც იწერებთ და ეგ ტეხავს, თორე თამამად ჩაცმა საერთოდ არ ტეხავს. ან დახამებული არ უნდა იყო არც ქალი და არც კაცი, მე ასე ვფიქრობ. არ უნდა გიკვირდეს, რომ აი კაცზე მაგერდათ ამ
საუბარი, რომ თუ გოგო გამოივლის რაღაცა ტოპით და შორტით, ანუ იმდენად დახამებული არ უნდა იყო, რომ პირღია უყურებდე და აი დებილი ვით იყო რა, აი ეგ დეხავს, თორე ჩაცმა არ დეხავს რა, როგორც არ უნდა გეცვას და ხულოდ გეცმევა თუ ღიად, საერთოდ არ დეხავს რა. ხო, და აი ეს მინდოდა პირველი მეთქვა და მერე კიდევ ის მინდოდა მეთქვა, რომ დღეს არის შემოდგომის პირველი დღე, მეგობრებო. არასოდეს ცხოვრებაში არ გამიმახვილებია ყურადღება იმაზე, რომ 31 აგვისტო არის ზაფხულის ბოლო დღე და 1 სექტემბერი არის შემოდგომის პირველი დღე და გუშინ რაღაცა მე და ალექსანდრა საუბრობდით რაღაცებს, მუხსნიდი და მეთქი, ალექსანდრა, იცი თქო, რომ დღეს ზაფხულის ბოლო დღეა, თქო, აი მაშინ გამომახვილე ყურადღება და რაღაცა გულში ახლა ჩამეწვასავით, არ ვიცი, ჩემი ზაფხული მორჩა და ხო იცით, ჩემი ყველაზე საყვარელი სეზონი არის ზაფხული. და რაღაცნაირად გული დამწყდა, მაგრამ ჩვენთან საქართველოში მადლობა ღმერთს, ზაფხული გრძელდება, 11 აგვისტოს არ მთავრდება და გრძელდება კიდევ. ამგვარად სექტემბერი პრისი შუარი ცხომდე დაჟე მეტი კიდე, ანუ შეგვიძლია რომ აი ესე თამამად და ლამაზად და საყვარლად ჩავიცვათ და რა ვიცი მეგობრებო, რა გითხრათ მეტი, ბევრი მოსაყოლი მაქვს სხვათა შორის, ბევრი სტუმრები მყავდა ეს დღეები, ბევრი სამუშაო მქონდა და მადლობა ღმერთს და აი ყოველი დღისთვის უდიდესად მადლობელი ვარ, რომ აი ესეთი აქტიური დღეები მაქვს სამსახურის მხრივ, მეგობრების მხრივ. აი სული იყო თამრო თავის ოჯახთან ერთად, ლიზი, დანიელი და თამრო მოკლედ იყვნენ ჩემთან სტუმრად, ძალიან გამახარეს, აი მართლა ძალიან გამახარეს, იმიტომ რომ ამ შეხვედრას, აი როგორც მაიკოსთან შეხვედრას და სხვა გოგოებთან შეხვედრას, აი თამროსთანაც შეხვედრას ველოდებოდი, რომ აი რამდენი წელი ამას განვიხილოთ, როდის იქნება რა შეხვდებით და გავიცნობთ ერთმანეთს და წინაზე იყო, ანუ დაიმთხო ის რომ ერთად ვიყავით საქართველოში, მაგრამ ნუ რაღაცები მოხდა ისე და ვერ შეხვდით, მაგრამ ამ წელს უკვე თან მე უკვე აქ ვცხოვრობ და მოკლედ მოხდა ისე რომ შევხვდით ერთმანეთს, მოვიდნენ ჩემთან სტუმრად და მოკლედ ისე ძალიან კარგად და სასიამოვნოდ გავატარეთ აი ეს დღე და საღამო. ვლაპარაკობთ ძალიან ბევრს, მინდა გითხრათ ცხოვრებაში სულ სხვანაირი არის, ანუ აი მე და თამრო ერთმანეთს ვეუბნებდით რომ კამერაში როგორი სხვანაირები ვართ, აი თამრო არის სულ სხვანაირი, აი ბევრად მაგარი ვიდრე კამერაში, ხო სერიოზულად გეუბნებით რა. მეც ანალოგიურად ხომ ხო ვიცი, ჩემს თავს კამერაში რომ ხედავ, ის კი იმას კი არ ვამბობ, რომ ეხა რაღაცა ძალიან ისეთი ვარ თქო, მაგრამ გამხდარი ვარ შედარებით, ანუ კამერაში, კამერა მართლა გაძლევს თურმე იმას, უფრო ანუ მეც თამრო მაგალითად პუტკუნა მეგონა, პუტკუნა კი არა, ისეთი გამხდარი იყო რომ ნახე, მეთქი რანაირად თო პირიქითან 5 კილო მაქვს მომატებული, მეთქი რა სიძახი. ხო და მეც აი კამერაში უფრო დიდი ვარ, სახე მაქვს მაგალითად უფრო დიდი, ანუ ფართო მაქვს არ და რეალურად ცხოვრებაში ხო ვიცი, ხო როგორ ვარ სარკეში რომ ვიყურები, ანუ უფრო რაღაცა სხვანაირად თლილი სახე მაქვს. ხო და რა ვიცი მეგობრებო, აი ესეთი ამბუშკები. მე რა უკვე გუშინ ამ თამრო იყო პარასკევს, გუშინ შაბათს, ჩემი მეგობარი ხატია. ესე იგი ხატიას ვიცნობ ბავშვობიდან, ჩვენ ადრე ცხოვრობდით ნახალოგაში. ჩემი მთელი ბავშვობა ხო ნახალოგაში მაგ გატარებული და ეს მე 11 სკოლა მაგ დამთავრებული და იქ რაღაც ცეკობი და მთელი ამბები და კიკვიძის პარკები და ნუ მთელი ამბები ხო გეუბნებით, აი ნახალოგაში მე-4 კლასიდან მე 11 კლასამდე ვიცხოვრე ნახალოგაში და ცეკვაზე გავდიოდით. მაშინ ჯერ თავიდან ეს დაწყებითები რო იყო, თორემ მე გადავედი ძალიან სერიოზულ ანსამბლში, მაგრამ თავიდან ცეკოდი. ანსამბლი იყო თაობა და გუშინა ინდა ხატიას დედამ გააჟღერა რომ თურმე ვისთანაც დავდიოდეთ თავიდან ის კაცი ქორეოგრაფი კი არა, მედოლე ყოფილა და მე ძალიან სასაცილო ისტორია მოგვიყვა. ხო და მოკლედ ხატია გავიცანი ცეკვაზე, ძალიან საყვარელი იყო, ძალიან პატარა იყო, რომ მახსოვს, აი გეფიცებით ხატია რომ მახსოვს, აი ძალიან პატარა იყო და გუშინ ორი შვილით მოვიდა და ის პატარა რომელიც არის ხატიას შვილი, ანუ ისეთი იყო ხატია, მე რომ ანუ ხატიას პატარა ბავშვი რომელიც გავიცანი შვილი, მე მგონი მე-3 კლასშია, ვაღარ დამახსოვს პირველი ვიცი რომ მე-6 კლასშია და მეორე აღარ მახსოვს და აი ეს მოკლედ პატარა რომელიც არის მაგ ასაკის გავიცანი ხატია და ახლა თავში შვილით მოვიდა მაგას, ანუ
და არ ვიცი, შეცვლილი არავინ არ არის, ყველაზე საყვარელი და ყველაი არ ვიცი, ძალიან მაბედნიერებს ესეთი ადამიანები. დედიკოსთან ერთად მოვიდა, სამწუხაროდ თავის დასთან ერთად ვერ მოვიდა, ყავს კიდე ნათია და მერე, ანუ განა მარტო ცეკვა გვახლოვებდა, ანუ ჩვენთან ამოდიოდნენ ხოლმე სტუმრად და იყო ხოლმე იქ ჭორაობები და მომიტანა ულამაზესი საჩუქრები, აი ვგიშტ, უბრალოდ ნახეთ, რაც სილამაზეა, ჩერა ამას გაჩვენებთ, უბრალოდ ნახეთ. ესეთი სამაჯური არის, ძალამაზი ერთი ესეთი და მეორე ესეთი. აუ კიდე გაჩვენებ, მოიცადეთ კიდე გაჩვენებ და ასტოპო ერთი თუთი. სილამაზეებს დააკვირდით, როგორი საოცრება სიბი ყავისთვის, ესეთი ულამაზესი ჭიქა ძალიან მომწონს. უბრალოდ ნახეთ რა დონეა. ამაში ანუ მარტო სიბი ყავა არა, სიბი ჩაი შეგიძლიათ მაგალითად გაიკეთოთ, რომ ისეთ გემრიელი რა ვიცი კიდე რა შეიძლება გაკეთოთ ეს სმუზი, არ ვიცი, ყველაფრის გაკეთება შეიძლება და აი ბგიშდები, ჭკუა მეკრება ესეთ რაღაცებზე. ცივი ყავის სხვადასხვა ჭიქები მაქვს კიდევ. ჩემმა გვანძიკო მაჩუკა იქით და თქვენ გინახავთ კიდევ ბევრჯერ ჩემს ვიდეოებში. მაგაში ვიკეთებ ხოლმე ცივი ყავას და ეხლა კიდე გავიკეთებ ხოლმე აი ამ მოაში და ძალიან მომწონს. ხო და თამბრო მოუტან, მაგრამ თამბრო საჩუქარი ხომ მოგვიტანა, მაგრამ ალექსანდრე საჩუქარი მინდა გაჩვენოთ სკოლისთვის. დონე, აუ ისე ხარია, ძალიან უყვარს ესეთი რაღაცები. ალექსანდრე სკოლისთვის ახლა სკოლაში მიდის, ძალიან ბევრი დაუგროვა და რაღაცები მე ხოტონა ვუყიდე, მე კიდევ ჩუქნია და აი თამბრო რა ჩამოუტანო, აი ძალიან ერვიულობდა რა ჩამოუტანო, რა მეთქი თამბრო თუ გინდა რომ ალექსანდრე გაახარო, რამე პენალი ჩამოუტანე, სადაც სკოლისთვის რაღაცეები იქნება და აი ესეთი ნახეთ როგორი საყვარლობა პეპლებით. აი ესეთი. და შიგნით ყველაფერი დევს. აქ კიდევ რაღაცეები იდო და სანამ ჩვენ აქ ლაპარაკობთ და იქ ალექსანდრე როგორ არის იცით? თავიდან რომ ხედავს ადამიანს, განიცდის რაღაცა ნერვიულობს, სულ რაღაცა ისი არის და ამოუღია აქეთან ისინი. რაც იდო. მაგალითად გაკვეთილების 9 ერთში იდო, მე მგონი გაკვეთილების 9-ი უნდა დაგეწერა და მეორეში რაღაცა საგზაო ნიშნებით რა, ან რაღაცა იყო მოკლედ და გამოხევია და გული დამწდა, ვეჩხუბე, მაგრამ თამარ მე უნდა მოეჩხუებიო. და აი აქ დგას აი ესე ყველაფერი. ხო და კიდევ კიდევ მეცადეთ იტევ მეგობრებო, აი ესეთი ფანქრები, ოღონდ აი ეს არის ბუთქუჩა ფანქრები, მე წვრილი, ანუ წვრილი ფანქრები ინაყიდი, მქონდა ალექსანდრასთვის და აი ეს ბუთქუჩები არ მქონდა და ძალიან გამიხარდა, რომ აი ესეთი მოუტანა თამბრო. სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვისთვის როგორც წვრილი, ასევე მსხვილი ფანქრები და აი მართლა ძალიან გამიხარდა, ეს არ მქონდა. და ყველაზე ჩემი გაოცება და ჩემი ანუ მე რო გამაოცებს ხო ხდები ალექსანდრა როგორ გაოცდა ფანქრები, ეს ან მინსკშიც არ მინახავს. აქ არ ვიცი სიმართლე გითხრა, ყურადღება არ მიიქცედა. უბრალოდ დააგვირდეთ ეს როგორი რაღაც არის. ანუ ფერადი არის რა და რო ხატავ ფერადად იხატავ და ალექსანდრას ისე მოეწონა, აი ეს მაგალითად უკვე გამოიყენა და ვეუბნები ეს არ შეიძლება შვილო სკოლისთვის არის. თქო და მოკლედ ეს გაგვახარა ყველა ძალიან. ხო და სულ მაგას ვიძახი, რომ ღმერთი რა კარგია, რა ჩემს ირგვლივ არიან ესეთი ადამიანები, რომელთაც დაჭდები ისე გემრიელად, ანუ საჩუქრები ხო გახარებს და გახარებს, ეხლა ვინ უნდა თქვას, აი სისულელია. რა დაიწყო რაღაც ეს აფერისტობა, რომ ან არ მინდაზე არ არის რეალურად, ანუ ყველაფერი გაქვს დღევანდელ დღეს ადამიანს. ვერაფრით დღეს ვერავინ ერთმანეთს ვერ გავაოცებთ, ანუ იმიტომ რომ დღეს აი არ ვიცი, ყველაფერი არის და არის იმის შესაძლებლობაც, რომ იყიდო. მაგრამ თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ, აი როგორ გამიხარდა, პლუს კიდევ დამატებით აი ეს მაგალითად, იმიტომ რომ ჯერ თი მე თვითონ მოთხარი, რომ მეთქი თამრო პენალი, ან რა. აი ყველაზე მეტად ხო აი ეს გამიხარდა, იმიტომ არის განსხვავებული. ეხა კიდევ უნდა გაჩვენოთ რა გვაქვს განსხვავებული. აი ნა ჩამოსვლაზე, როდესაც ჩამოფრინდით მე და ალექსანდრა, თემთხო ისე რომ აქ პერიოდში ჩამოფრინდა მონიკა, რაღაცას კარგად ვემთხოვით ხოლმე, მე რო ჩამოდგა, ესეც ჩამოდის. ეხა ამ ჩამოსვლაზეც ზუსტად ანალოგიურად იყო და მოკლედ რის ისქმა მინდა, რო ჩამოვიდა მონიკა, აქედან გაფრინდა იტალიაში. ერთი კვირა იყო იქ და ნუ რა თქმა უნდა ჩამოგვიდანა საჩუქრები და ერთ-ერთი საჩუქარი ჩამოუტანა ალექსანდრას, რამაც აი ჩემი გაოცება გამოიწვია და ყველა საჩუქრას, აი მე რო კიკოს მაგალითად კოსმეტიკა ჩამომიტარა და ალექსანდრას რო იქ რაღაცა
ძალიან მაგარი დასაცმელები ჩამოუთანა, აი უბრალოდ ჩემი გაოცება გამოიწვია და ყველაზე მეტად გამახარა უბრალო ფანქარმა. ანუ ხო ის უბრალო ფანქარი, მაგრამ ეს უბრალო ფანქარი ისე ლამაზად გამოიყურება, ეხა გაჩვენოთ და მიხვდებით, რომ რამდენად მნიშვნელოვანი უბრალოც რო იყოს, რამდენად მნიშვნელოვანი არის ხოლმე ჩემთვის. და ეს არის აი ესეთი უბრალოდ უბრალო ფანქარი. ნახეთ რა ლამაზია და როგორი განსხვავებული და ორიგინალური. და ეხლა თქვენ უბრალო ფანქარი უწოდეთ აი ამას. ნახე, მართლა როგორი ლამაზია და ვინახავთ სკოლისთვის, რომ ალექსანდრას ქონდეს რაღაცა განსხვავებული და ორიგინალური. ხო და მიყვარს მე ესეთი რაღაცები, მე ესეთი რაღაცები მაბედნიერებს. ხო და იმას ვამბობდი, რომ საჩქრები კარგია, საჩქრები ყველას გვიხარია. არავინ არ თქოს, რომ ვაიმე მე არ მითხრა, რა სისულელია. საჩუქარი დიდია თუ პატარა, თუ რაღაცა წვრილმანია, ხო და უბრალო ფანქარია. ყველას გვიხარია. ძალიან სასიამოვნოა. თუმცა ყველაზე სასიამოვნო არის ურთიერთობები, აი საუბრები, რომ დაჭდები და პროსტა რო ჭორაობ. Non-stop რო ჭორაობ. თამბოსთანაც რამდენი ვიჭარავთ. ხატიასთანაც რამდენიმე ისი ყველა გავიხსენეთ ნახალ ოკაში, ყველა გავჭორეთ, ანუ გავჭორეთ ოღონდ სულთან კი არა, ანუ ყველა გავიხსენეთ და ყველაზე რაღაცა ვთქვით რა. ხო და მოკლედ ესე ძალიან სასიამოვნო იყო ეს ყველაფერი წინასე დღეში, ანუ მომიტანე ფართიკა. და ნახეთ როგორ გაიფუჩქნა, ერთი ბეწო კოკორი იყო და აი ესე გაიფუჩქნა და ჯერ კიდევ გვაქვს. გოიშვენი აქვს გემრიელი. ხო, მეგობრებო, კიდევ რაზე მიდოდა საუბარი. ყველას და გაინტერესებს, მაგაზე ხო ცალკე შოკი იყო. შეტყობინება მივიღე ინსტაგრამზე. არ დაგავიწყოთ, რომ ინსტაგრამზეც გამომყვეთ ჩემი პირადი ინსტაგრამი და აქ ჩემს სამუშაო ინსტაგრამსაც დაგიტოვებთ, მეგობრებო. აი მართლა ძალიან ბევრი შეტყობინება მივიღე ინსტაგრამზე. ძალიან ბევრი კომენტარი დამხვდა YouTube-ზე და ყველას გაინტერესებს, ნანუტა რა ხდება? ყავა და დარჩინ რა ეფექტი აქვსო? მოკლედ მეგობრებო, მე არ ვიცი, მე მეგონა რომ უკვე ყველა მიცის და მე მეგონა რომ თქვენ 100%-იანად იცოდით ყავის და დარიჩინის ხუჩაბაც დალევა როგორი მნიშვნელოვანი არის თქვენი ფინანსური მდგომარეობისთვის. არ ვიცი, მე მთელ მსოფლიოში უკვე ამაზე ლაპარაკობენ და მთელი მსოფლიო ამაზე არა დილას ხუჩაბაც რო იყუთებენ, არიქა დროზე ვიდეოებიც არის და მეც მგონა სხვათა შორის ინსტაგრამზე ვიდეო რა, აი ბევრი ხავაში ბევრი დარიჩენს რო იყრი რა, აი ბევრი ფული მოგივიდეს. მოკლედ ეს ისეთი რაღაცა არის, რომ ხუჩაბაც რო იცხებ ყავის დალევას, უნდა დამატო დარიჩინი და მოგდის უცაბედად, ან დაუგეგმავი ფული. ყველა მხრიდან შეიძლება მიიღოთ ფული უცბად და ისში ისეც სხვათა შორის როცა გამახსენდებოდა მაშინ ვსვავდი, მაგრამ როდესაც დავლებდი აუცილებლად რაღაცა ეფექტი ქონდა, აუცილებლად. აი მაგალითად ერთ შემთხვევას გავიხსენებ, იქ ანუ ფული ესე როგორც ფული არ მოსულა, მაგრამ აი სამყარო ისეთ რაღაცას აკეთებს, რომ მაინც ანუ სხვანაირად მივიღე ეს ფინანსური დახმარება, დიდი იქნებოდა ეს თუ ბევრი იქნებოდა, უბრალოდ სწორად თუ ცოტა იქნებოდა. მოკლედ ასეთი შემთხვევა მქონდა მე და პალინას. პალინა დარჩა ჩემთან და ნუ გათენდა ხუჩაფეთი. პალინა იცეხეს, არიქა დროზე, ეხა ყავა უნდა დავლიოთ დარიჩინის და ოკეი. დავიწყეთ დარიჩინით ყავის დალევა, ფოტო ვიდეოებიც გვაქვს სამახსოვროდ გქონდესო და აბობ ნახოთ როგორ იმოქმედებს. ნუ გავედით და ავდივართ ტრანსპორტში და უნდა გადავიხადო რა, მოკლედ ფული, ანუ ჩვენთან იყო ბილეთები. ხო და მოკლედ ეს ბილეთი უნდა შევაცუროსავით და გოგო და ბიჭით განან რა და მე უნდა ვარ გადაიხადო. აი და მაძლევს, მე ხა ჩავდივარო და თავის ბილეთებს გვაძლევს რა, ორ ბილეთს, ანუ მეც და ფალინასაც. ანუ მე აქ უკვე აღარ დავხარჯე ლარი, სიტყვაზე ვთქვათ 2 ლარი, უკვე სამყარო დაიწყო. ჩემთვის აი ამ სახით რაღაცა, მაშინ ანუ ბევრი არაფერი არ გადმოურიცხიათ, მაგალითად ვთქვათ, არ მიმიღია იმ დღეს მე ის ფული, მაგრამ სამყარო რაღაცნაირად ის ორი კაპიკი სიტყვაზე ვთქვათ, მაინც შემიმსუბუქა და მომცა, მაგალითად იმ ბიჭების სახით, რომელმაც მოგცეს ჩვენ ბილეთები, ხო? ანუ ლარს და ორ ლარს გადაიხდით, ხო ხდება, მაგრამ ან შენ იღებ ამ ბილეთს განა იმით, რომ ვაუდრავ და
არსებობს, ანუ ხო ხვდებით, აი ესე იყო, თავიღეთ ბილეთები და პაინა მე უნდა ეგრევე, ანუ მე ხო გონებაში ეს მაგ ნა აი ნახე, ანუ რუსულს ნა ნახე, უკვე დაიწყო სამყარო ჩვენთვის ამის მოცემა. მე შევდივართ მაღაზიაში, ანუ რაღაცა გვინდოდა რომ გვეყიდა რა, აღარ მახსოვს და ხახნა მაღაზიაში შევდივარ და არასოდეს რო არ ყოფილა მსგავსი რამე. ანუ ყველაფერზე არის 90%-იანი ფასდაკლება. 90%-იანი. ანუ 50 კი არა, 90%-იანი და ვალინა იცახის, ნანა ეტას ნაკ იცახის, რომ აიო, არასდროს არ ყოფილა და ანუ აქაც საყიდლად მოვედით უეჭველი, ანუ პერანგები გვიდა და ცის მე და ვალინას ხო ერთნაირი ლუქი რა, თეთრი შარვალი. და ცისფერი პერანგები და ძალიან ლამაზი არის რა, ეს ძალიან ლამაზი არის ერთად ჩაცმული. ხო და ანუ ყველა ვარიანტი უნდა გვეყიდა, ვიყავი სპეციალურად ამაზე მოსულებიდან და დაგვხარჯა ბევრი ფული, მაგრამ ისე მოხდა რომ 90%-იანი ფასდაკლება დაგვხვდა და ვიყიდეთ აი კაპიკებში რა და აი რაღაცა დოზით სამყარო მაისე მოხდა ჩვენ ფული. მე რა მაგალითად დროსაც ვსვავდი კიდევ სულ შეკვეთები, სულ რაღაცა ირიცხება, ან არ არსებობს YouTube-ის ფული, არ მომივიდეს მაგ დღეს. აი სულ რაღაცა ისე ხდება რა და რეალურად მეგობრებო გირჩევთ რა თქვენს არ ვიცი, მოდი გავაკეთოთ ხოლმე ეს დილას, ან არ ვიცი, ხო, დილას ჯობია, საღმოს რა არის, დილას ვრთავ ლაივს, შემოდიხართ თქვენ და ვიცხოთ ყველა ერთად ყავის თალევას დარიჩინით და მე დღის განმავლობაში კომენტარების სახით და პირად შეტყობინებებში გავუზიაროთ ერთმანეთს თუ როგორი ფინანსები მიიღეთ. აი ახლა მაგალითად ბოლოს აროთავლია ყავა. ყავის სმის პროცესში უკვე ერთი შეკვეთა, ორი შეკვეთა და ასე ხდება მეგობრებო. ეს ჩემი მოგონილი არ არის, ამაზე მსოფლიო ლაპარაკობს. შეგიძლიათ დაგუგლოთ, ყველგან ამაზე ინფორმაციას ნახავთ. ასე რომ აი ესეთი ამბები ჩემოკარგებო. ძალიან სასიამოვნო არის ეს ყველაფერი და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ რაც უფრო მარტივად შეხედავთ და კიდევ რა დავაფიქსირე ერთი წუთით, სანამ სიმარტივეზე ვილაპარაკებ, ვფიქრე მეგობრებო ასეთი რამ. როდესაც სახლში ხარ დალაგებულად, სუფთად, ყველაფერი გიდევს თავთავის ადგილას. მაგალითად, ბავშვის ოთახში ყველაფერი თავის ადგილას მაქვს ჩადებული, ჩაკეცილი მაქვს. მე ჩემს ოთახში ყველაფერი თავთავის ადგილას ჩაკეცილი მაქვს. გიჩნდები ხა განსაკუთრებით კამოდი გამოვყეით მიდას. ლამაზად ჩალაგებული პირსახოცები მართალია დაუთოვებული არ არის, მაგრამ ლამაზად გადახვეული, ჩალაგებული, თეთრეული, ჩაკეცილი, გასწორებული, კარგად ჩალაგებული. როდესაც სახლში სუფთად ხარ, პოლი სულ დაგვილი დასუფთავებული, გაქვს და ფეხებზე არაფერი არ გხვდება. სამზარეულოში სუფთად ხარ და აი ერთ ჭიქა რაღაცას რო დალევ და უბრალოდ არ ჩადებ, უბრალოდ რო გარეცხავ, გაწმინდა და შედებ. ანუ სახლში როდესაც ხარ დალაგებული, აი მართლა გონებაში, თავში ისეთი დალაგებული ხარ, ისე ანაწილებ მე შენს დროს, შენს აი ამ ყველაფერს გეგმებს. მე სულ სხვანაირად მიდის. აი ხა დავაფიქსირე, აი ეს ბოლო პერიოდია, რაც ბოლე მინე დავლაგდი სახლში, ეს რემონტი დასრულებული არ არის, მაგრამ დალაგებულები ვართ. ჭუჭყიანი სამსახური გაკეთებული არის და მოშორებული არის და მტვერი სახლში მთლიანად აღებულია, მთლიანად დალაგებულია, ხო? ხო და რაღაცა ის სხვანაირად მიდის ჩემი ყველაფერი და ძალიან მომწონს ეს ყველაფერი, ძალიან მომედნიერებს ეს ყველაფერი. დილას რო ვიღუძე პირველი რასაც ვაკეთებ, ეხა გვი ვასუფთავებ. საღამოს ვცდილობ რომ ჭურჭელი არ დავტოვო სამზარეულოში, მიუხედავად იმისა, რომ სტუმრები მყავს ძალიან ბევრი ჭურჭელი, გროვდება, მეზდარება, მაგრამ არ არსებობს რა ჭურჭელს ვასუფთავებ აუცილებლად, რომ დილა სამზარეულოში შემოვდივარ, რომ მე მინდა კამპოტს დავისხავ და გემრიელად დავლებ, შვიდად დავლებ, წყნარად დავლებ, სანამ ჩემ შულს წინავს, ყავას დავისხავ, შვიდად დავლებ, რომ არ მოხს სანერულო, რომ აი მე რაღაც არ მექაჩება, ხო იცით იქიდან, ანუ თითქოს მარტო ცხოვრობ, მომკითხავი არ, ანუ არავინ არ ვერავინ ვერ მომთხოვს, ანუ ხო ხვდები რა თქო, არ არის გარეცხილი. ხო და უბრალოდ შენ თვითონ შენს თავს ცხოვრო, მოდი რა უცბად მიალაგე და მერე დალიე ისხავა. ხო და რაღაცა ასეთი რაღაცები დავიჭირე ჩემს თავში და სულ ვცდილობ რომ მქონდეს მოწესრიგებულად, ლამაზად, სუფთად და გონებაშიც კარგად ვარ, ჩემს თავთანაც კარგად ვარ და რაღაცა ჩემი ცხოვრება უფრო კარგად მიდის და ძალიან მომწონს. ხო და იმას გეუბნებოდით რომ არ ვიცი, უფრო პოზიტიურად იყავით, განსაკუთრებით მათ გასაგონათ ვამბობ, ვინც
არ ვიცი, კლავიატურას არის სამოფარებული და არ ვიცი, ათას კარგს აკეთებ სიტყვაზე ვთქვათ და ერთი რაღაცა ცოტა რომ დაგიცდეს ფეხი და იქ რო არ ვიცი, რას გიზავენ. ასეთ ადამიანებზე მინდა ვთქვა ორიოდე სიტყვით, რომ უფრო კეთილები იყავით. სხვანაირად შეხედეთ ცხოვრებას, ნუ იქნებით დაბოხნილები, ნუ ხართ რაღაც ამ კლავიატურას ამოფარებულები და საძიზღა რაღაცებს ნუ წერთ. მარტივად ხალხო, მარტივად შეხედეთ ცხოვრებას. აი მართლა ორი დღე ვცხოვრობ, რეალურად ორი დღე ვცხოვრობ. ორი დღე. საფხული ავიღოთ თვალის დახამხამებაში, თვალის დახამხამებაში გავიდა, ჩემთვის თქვენთვის არ ვიცი. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დატვირთული იყო, მაგრამ ასე მგონია გუშინ ჩამოვედი. გუშინ ჩამოვედი და დღეს საფხული მორჩა. არდა სპეციალურად ჩამოვედი, 2 ივნისი იყო. სპეციალურად ჩამოვედი, რომ მთელი ზაფხული შემერგო და თვალის დახამხამებაში გავიდა. ხედავ, მე მინდა ახლა კიდევ რაღაცა ბოღმათ ცხოვრება, რა ვიღაცას ესე უყურო, არ მაინტერესებს. ვის როგორც გაუხარდება ისე იცხოვროს. რაც უნდა ის გააკეთოს, არ ვიცი, განიხლავენ ათას რაღაცას, არ მაინტერესებს, საერთოდ არ მაინტერესებს. მე მინდა, რომ ჩემს თავთან, ჩემ შულთან, ჩემ სახლში ჰარმონიულად და გემრიელად ვიგრძნო თავი. მინდა შიშველი ვივლი. მინდა, არ ვიცი, ჩატრს ჩამოვიფარებ და ისე ვივლი. არავის საქმე არ არის. ეს არავის არ ეხება. ხოდა არ ვიცი. მე მომწონს ჩემი ცხოვრება და თქვენ დაფიქრდით, აბა ასეთ ადამიანებს, რომლებიც ზიხართ კლავიატურასთან და წერთ ასეთ კომენტარებს. თქვენ მოგწონთ თქვენი დაბოხმული ცხოვრება? არ ვიცი, ვის შეიძლება მოეწონოს დაბოხმული ცხოვრება? ანუ გბოღმოს, წარმოგიდგენიათ, შინაგანად ხარ გაბერი, ანუ შიგნით რაღაცა გაწუხებს და იბოღმებ და აი იბერები ხო ხვდებით და მე არ ვიცი, ვისო მოეწონოს ეგეთი ცხოვრება. მე არ მომწონს და მაგიტო ვამბობ სულ. ყველასთან ძალიან გულახდილი ვარ. ბლოგში ძალიან გულახდილი ვარ. გოგოები აი რამდენი გაგიცანით ხო YouTube-დან. უბრალოდ ვინც კონტაქტობთ შემთან, აი როგორი გულახდილი ვარ თქვენთან. ზოგადად ანუ სამარცხვინო ცხოვრებით და დასამალი ცხოვრებით მე არ ვცხოვრობ. თორე დღეს ჩემ ბლოგი არ მიქნება და დასამალი ცხოვრებით მე არ ვცხოვრობ. ელემენტარული, ანუ სადმე რო გავალ, აუცილებლად ვიღაცა მიცნობს და მე რო ცოტა დასამალი ცხოვრობით ვცხოვრობდე. ასე თუ ისეა, დღეს მე და ალექსანდრას მადლობა ღმერთს და ძალიან მომებედნიერებს ეს ფაქტი, რომ გვცნობენ და აუცილებლად ვიღაცა ნახავდა, მე რო დასამალი ცხოვრობით ვცხოვრობდე. და შესაბამისად გულახდილი ვარ ბლოგშიც და ადამიანებთანაც და ძალიან მომწონს ეს და არ ვიცი, მინდა გახდილი ვივლი, მინდა ჩაცმული ვივლი და ძალიან გთხოვთ, იქ სადაც თქვენი ცხვირი არ უნდა იყოს. მე არ მინდა თქვენი ცხვირი. მე ჩემი ლამაზი, ესეთი საყვარელი ცხვირი მქვს და ამ ჩემს ცხვირს მე ჩემს საქმეში აი ეს ვყოფ ხოლმე, როცა მჭირდება რა. თქვენი მე არ მინდა, მე ჩემი მაქვს. თქვენი თქვენთვის შეინახეთ. კოცნით ყველას ძალიან ბევრს და შევხვდებით შემდეგ ბლოგში. ბაკა ბაკა.